მოგესალმებით თქვენ უყურებთ მთავარს სამზე მე მიშა სასიაშვილი ვარ. Parda ხდება კირბალიდან გატაცების კიდევ ერთ ბუნდოვან ისტორიას. Ირკვევა რომ რუსი ეროვნების მამაკაცი რომელიც 12 ოქტომბერს სოფელში ტაქსით ჩავიდა და სალოცავიდან გაქრა რუსი აქტივისტი რაფაილ შეპელევია. Მომხდარიდან მალევე მთავარ არხს სოფლის მაცხოვრებლები უდასტურებდნენ რომ დაინახეს როგორ ავიდა სავარაუდოდ რუსი ეროვნების მამაკაცი სალოცავზე და როგორ წაიყვანეს ეს იქიდან რუსმა ოკუპანტებმა. Კირბალიდან 12 ოქტომბერს წაყვანილი მამაკაცი რუსი აქტივისტი რაფაილ შეპელევი აღმოჩნდა რომელიც 2 წელიწადზე მეტია საქართველოში ცხოვრობდა. Აკრიტიკებდა პუტინის რეჟიმს, იყო სხვადასხვა დისიდენტური ჯგუფების წევრი და საკუთარი უსაფრთხოებიდან გამომდინარე კატეგორიულად გამურიცხავდა უკან რუსეთში დაბრუნებას. Ახლა კი გაირკვა რომ კირბალის მიდამოებიდან გაუჩინარებული შეპელევი ვლადიკავკაზის იზოლატორშია მოთავსებული და მას რუსეთის ხელისუფლება სხვადასხვა სახის მძიმე დანაშაულს ედავება. ნათია ტრაპაიძე მუშაობს თემაზე და მისგან მოვისმენთ ამ ძალიან ბუნდოვანი საქმის სხვა დეტალებს. ნათია გისმენთ. Ბოლო დღეებია რუსი უფლებადამცველი და მედია ორგანიზაციები აქტიურად წერენ და აშუქებენ რაფაელ შეპელევის გაუჩინარების ფაქტთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ 2021 წლიდან შეპელევი ცხოვრობდა თბილისში. ის იყო ორგანიზაცია არტ პადგატკოვკის ერთ-ერთი აქტივისტი და ის სოციალურ ქსელში თუ სხვადასხვა პლატფორმაზე საკმაოდ აქტიური იყო, არმალავდა საკუთარ პოლიტიკურ ორიენტაციას და აკრიტიკებდა რუსეთის მოქმედ ხელისუფლებას. Როგორც უკვე გითხარით, 2021 წლიდან ცხოვრობდა ის თბილისში, 2023 წლის 12 ოქტომბერს კი მისი კვალი თბილისიდან უჩინარდება. როგორც ეს უფლებადამცველი და მედია ორგანიზაციები წერენ, შეპელევმა ტაქსი გამოიძახა და სოფელ კირბალის მიმართულებით დაიძრა. მხოლოდ ეს იყო მათთვის აქამდე ცნობილი და სოფელ კირბალიდან მოხდა მათ მიერ მიღებული ინფორმაციით მამაკაცის გაუჩინარება. ახლა უფლებადამცველმა ორგანიზაციებმა გაარკვიეს, რომ შეპელევი არის ვლადიკავკაზის დროებითი მოთავსების იზოლატორში და მას ამ დროისთვის სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენას ედავებიან, კონკრეტულად საკმაოდ მძიმე ტერორიზმის მუხლს, თუმცა ამბობენ, რომ ეს ყველაფერი არის გამოგონილი. თავდაპირველად, როგორც უფლებადამცველები ამბობენ, ის დაკავებული იყო ადმინისტრაციული წესით ხულიგნობისთვის, თუმცა ახლა უკვე დაწყებულია მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის გამოძიება. მეტ დეტალთან დაკავშირებით უფლებადამცველები ჯერჯერობით ვერ საუბრობენ, რადგან, როგორც ამბობენ, რამდენიმე მცდელობის მიუხედავად მათ ამ დრომდე ვერ შეძლეს ვლადიკავკაზის დროებითი მოთავსების იზოლატორში შესვლა და თავად შეპელევთან გასაუბრება. სასამართლოსგანაც ვერ მიიღეს, როგორც აღმოჩნდა, მათ ინფორმაცია, რადგან შეპელევის საქმე ცხინვალის ხელისუფლებას ამ დროისთვის აქვს გრიფირებული და საიდუმლოდ აქვს გახდილი. Rafaeli დიდი ხნის განმავლობაში იყო არტ აქტივისტის მოძრაობის წევრი და ის ამას არც მალავდა. პირიქით ამის შესახებ ღიად საუბრობდა სოციალურ ქსელებში. ბოლო რამდენიმე წელი ის საქართველოში ცხოვრობდა. უფრო ზუსტად კი 2021 წლის სექტემბრიდან და რუსეთში დაბრუნებას არ გეგმავდა. მის წინააღმდეგ, ისევე როგორც სხვა აქტივისტების წინააღმდეგ, დაუსწრებლად აღძრეს სისხლის სამართლის საქმეები. შემდეგ კი სრულიად მოულოდნელად, მიუხედავად იმისა, რომ რაფაელი რუსეთში დაბრუნებას არ გეგმავდა, მაინც აღმოჩნდა რუსეთში, სადაც ჯერ ადმინისტრაციული მუხლით დასდეს ბრალი, შემდეგ კი დააპატიმრეს. Როგორ აღმოჩნდა ის რუსეთში, არ ვიცით. ამას ჯერ კიდევ ვარკვევთ. იმისთვის, რომ გავიგოთ ეს როგორ მოხდა, მასთან უნდა შევიდეთ რამენაირად და მას თავად ვკითხოთ. შესაძლოა ის მოიტაცეს, შესაძლოა თავად ჩავიდა რუსეთში. საქართველოს ტერიტორიის 20% ჯერ კიდევ ოკუპირებულია რუსეთის მიერ და იქ საზღვრები პირობითია. არსებობს ბევრი ადგილი, სადაც ხალხს იტაცებენ. ერთი კვირაც არ გასულა მას შემდეგ, რაც ერთ-ერთი ქართველი მოკლეს და ერთი გაიტაცეს რუსმა მესაზღვრეებმა. ამიტომ თუ პირადად არ გავესაუბრეთ რაფაელს, ვერ გავიგებთ რა მოხდა. ჯერჯერობით რაც ვიცით, ის დაკავებულია რუსეთში. ამ უფლებადამცველის ინტერვიუდანაც ცხადია, რომ შეპელევის საქმესთან დაკავშირებით არის ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელზე პასუხიც ამ დროისთვის უფლებადამცველებს არ აქვს და ისინი იმედოვნებენ, რომ გარკვეულ სიცხადეს მომხდართან დაკავშირებით შეიტანენ ქართველი სამართალდამცავების მათი ინფორმაციით გამოძიება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომხდართან დაკავშირებით უკვე აქვს და ასევე მათ სამინისტროსგან მიიღეს ცნობა, რომ ამოღებულია კამერები, ასევე გამოკითხულია მოწმეები, რომლებიც ადასტურებენ, რომ შეპელევი 12 ოქტომბერს
თბილისში მდებარეს მისი სახლიდან ნამდვილად წავიდა ტაქსით, ჩავიდა სოფელ კირბალში, ასევე კირბალში ადამიანები ადასტურებენ რომ ნამდვილად ნახეს რუსი ეროვნების მამაკაცი, რომელიც ჯერ სოფლის სასაფლაოზე იმყოფებოდა და შემდეგ უკვე მოინდომა რომ ასულიყო ლომისას სალოცავზე, რომელიც ამ დროისთვის არის ოკუპაციის ხასიქით მოქცეული. Შესაბამისად, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ტაქსის მძღოლი ელოდებოდა მას სოფელში, თუმცა ის გვიანობამდე არ გამოჩნდა, რის შემდეგაც უკვე ტაქსის მძღოლმა გადაწყვიტა, რომ დაეტოვებინა სოფელი და დაბრუნებულიყო ისევ თბილისში. ასევე ჩვენს ჟურნალისტს სოფელ კირბალის მოსახლეობამ უთხრა, რომ რამდენიმე ადამიანმა დაინახა, როგორ წაიყვანეს ეს რუსი ეროვნების მამაკაცი ლომისას სალოცავიდან მათთვის გაურკვეველი მიმართულებით. Sadi kocam usul. Ce mi s-a gândit? Ii mi zic că taxi mă iubea na. Taxi o e ca origurele. Mă la pară camera de taxi pe. Ii scăz mi-a dat vina că iesa. Ii cine s-a spălat o hoiți na. S-a spălat vreun ce mă iubea na amane taxi na. Ii ca sura se bigă dai gata. Mere utchra rom mei cu nața video. Romisa siu. Da că da mă lo deșe na o. Tramet imane timișa. Imana. Am taxi pe sa. O zăcime nu mi-e ceda. Roșam bolă, dar am cunoscut mereu mă câte bine arcen sau. Izi da tăcunda. Rusia bi maglă el o debod, nu? Ma, i cai, e clasic. Mi-e sal, maru abita. Ne vedem davi nașe magram, n-am nena chiar ma davi nașe zica. Ora că sura gaița ce zica, el o debod, nu? Da gawamat. Gawamat. Gawa. Poliția mă gamo kit, hai tu coen. Ia. Rac kit fes. Ai, e cum kit hes, rog, dai nahe, dai nahe, vini, ore, nahe, vini, ore. Iku, a când s-a uitat, se uita, ruse bi da, ne nica, oda s-a uitat, ne nu. Fotografii, hobo? Ai, vici, ara, se, rusi, ho, rusul a tantore, da, cartul a tau. Lumi s-a teritoria zea, vida? Ho, la taxi, mă vida. Mosul a cata, iar eu aș fi fotit. Da, s-a uitat, da, e taxi, s-a uitat, uca, na, puliki, gada, uha, da, oda. Შებელევის გორის რაიონის სოფელ კირბალში ნამდვილად იმყოფებოდა, თუმცა რა მიზნით იყო ეს ჯერჯერობით უცნობი, ან მაინდამაინც სოფელი კირბალი რატომ აირჩია საკუთარი საქმიანობისთვის, ან რისი ფოტო რა ფოტოების გადაღება უნდოდა რუსა აქტივისტ ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე. ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ცნობები ჩვენ არ გვაქვს. როგორც უკვე გითხარით, რუსი უფლებადამცველების და მედია ორგანიზაციების ინფორმაციით გამოძიება შებელევის გაუჩინარებასთან დაკავშირებით საქართველოში შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე აქვს, როგორც მოვისმინეთ, მოწმეები ამ დროისთვის არიან უკვე გამოკითხულები. ნათია ტრაპაიძე გვიყვებოდა კირბალიდან გაუჩინარებული რუსი აქტივისტის საქმეზე. თამაზ გინტურის მკვლელობის საქმეზე კი კირბალში საგამოძიებო მოქმედებები კვლავაც გრძელდება. იკითხება ყველა პირი, ვისაც ტრაგედიის დღეს მოკრულსა და გატაცებულთან შეხება ჰქონდა. მათ შორის დაიკითხნენ ის პირებიც, ვინც გინტურთან ერთად სასაფლაოზე იმყოფებოდნენ, მოგვიანებით კი სალოცავში აღარ ავიდნენ. დახმარებას სითხოვს რუსი ოკუპანტების მიერ გატაცებული ლევან დოთიაშვილის ოჯახი. მათთვის არაფერია ცნობილი ლევანის ჯანმრთელობის მდგომარეობისა და მის მიმართ წაყენებული ბრალდებების შესახებ. ადგილობრივი მოსახლეობა კი ამბობს, რომ დღეს ქვეყანაში მხოლოდ მოჩვენებითი მშვიდობა და კირბალში ომი არც არასდროს შეწყვეტილა. გლოვის მეხუთე დღეს მოკლულის ოჯახთან სამძიმარზე ხელისუფლების წარმომადგენლებიდან არავინ მისულა. რუსი ოკუპანტების მოკლული გინტურის პანაშვიძე მოდიან მოქალაქეები და ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. გიორგი ახალკაცი გვერდდება კირბალიდან ახლა ეთერში. გიორგი, რას ითხოვს რუსი ოკუპანტების მიერ გატაცებული ლევან დოთიაშვილის ოჯახი? Mișa, პირველ რიგში გეტყვით, რომ მკვლელობის და გატაცების საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოკითხების სერიას ატარებს. გამოიკითხა ყველა ის პირი, რომელმაც ბოლოს ნახა 6 ნოემბერს თამაზ გინტური და ლევან დოთიაშვილი. ასეთი გახლავთ სოფელში 4 მამაკაცი, რომლებიც მკვლელობამდე ცოტა ხნით ადრე სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე მოკლულთან და გატაცებულთან ერთად წინაპრების საფლავებზე პატივის მიგების მიზნით იმყოფებოდნენ. სწორედ ამის შემდეგ განვითარდა ძიმეთ მოვლენები. ლევან დოთიაშვილი და თამაზ გინტური თამაზ პაპიტაშვილთან ერთად გაემართნენ სალოცავის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გახსნეს აჭედილი ტაძრის კარი და სწორედ მას მერე გაუხსნეს ადგილობრივ მცხოვრებს ოკუპანტებმა ცეცხლი და თამაზ გინტური ადგილზე მოკრეს. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ ასევე გატაცებული ლევან დოთიაშვილის მეუღლეს. ის პირველ კომენტარს აკეთებს და ამბობს, რომ აუცილებელია საქართველოს ხელისუფლების მხრიდან
გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები, ვინაიდან მათ არ აქვთ არანაირი დამატებითი ინფორმაცია ახალგაზრდა მამაკაცის შესახებ. ვერაფერს ვერ გეტყვი. გამოკითხეთ გამოძიებამ. Miecit ჩვენება სამართალს. ყველაფერს ჩანს სამართალს მიეცით ჩვენება და ვერაფერს. მხოლოდ სასაფლაოზე იმყოფებოდით? შემთხვევის დროს არ იყავით ეკლესიაში? არა, მე არ ვიყავ. ფერაფელი არ ვიცი ჯანმრთელობის შემსახი. ყველა საფთხო თუ ვიმეს დახმარება შეუძლია დრო დამიბრუნონ, მეც არაფერს არ ვწარ ვიტყო. ჯანმრთელი დაუბრუნონ თავის შვილებს, თავის ოჯახს. მეც ყველაფერს ველოდები, რა იქნება. მარტო ვთხოვ ღმერთს იმას, რომ ჯანმრთელი დაგვიბრუნოს ბაზრიდან ახალი მოსული იყო, დაღლილი, დაქანცული, საშინაო ფორმით არის წასული. ვაშლი უნდა დაედო და ბაღში უნდა წავსულიყავით. არავის არ გამოუვლია. უკვე მეოთხე დღეა სოფელ კირბალში სასტიკად მოკლულ თამას გინტურს გლოობენ. ადგილობრივი მოსახლეობა შეშინებული და ამავდროულად დაბნეულია. როგორც ისინი ამბობენ, მათ სოფელში ომი არ დასრულებულა 2008 წლის აგვისტოს შემდეგ და მაშინ, როდესაც ისმენენ საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი პირების მხრიდან, რომ საქართველოში არის მშვიდობა, აღიზიანებთ ეს განცხადებები, ვინაიდან ეს არის მოჩვენებითი მშვიდობა და მათ რუსი ოკუპანტები 24 საათის რეჟიმში ატერორებენ. 4 მშხერპლია ჩვენი პატარა სოფელიდან. ომია დღეს კი. დო ომია მაგრამ. ავენ პატარა სოფელიდან 4 ადამიანი გაყოლება და უყოლე ომი. სამოსლო აღარ მოასწენ. თავზე ესხნენ და განზრა ხარი მოკული. იმიტომ რომ ძოლის ხარია დაცხრილი. ბაბა ვინ დაისერჯა? ოთხოზორია სკოლა დაისაჯა, ტატუნა სკოლა დაის, ტატუნა შვილის სკოლა დაი, არავინ დაძაცი. მოსალოცა თავიდან ვიცი, მამამისი საფლავზე. ორი უჭამია წამოსულან მერე და სანთლები დაუღიათ, უნდა ავანთოთ სანთლები ლომისაშიო დახვედიათ, ჩაჭედილი. წინა თვეში ჩაგვიჭედეს და წავიდნენ ბიჭები და ჩამოხსნეს ჯესტი იყო. ახლა ჩაუჭედიათ. უნდა ხვდნენ, ნახვდათ ჩაჭედილი. განზრა ხარი მოკლე. გაბრაზდნენ ადგენენ და დაუწყეს. ნატყვიერები ეტყობა მძღოლი. შეანგრიეს კარები შევიდნენ როგორც იყო თან ახლა. მაგას ლაპარაკი და ესეც იამბავი და განზრა ხარ. აა ამზე სანთლები რაღაცა და მისულან და ეს ციცხვით რა ვიცი რა იაღლიში მოუვიდა. ეს როლეს დახურიდეს კაცი მოკლეს თავის მანქანაში ჩაჭხოს. ჩვენ უკვე მეოთხე დღეა მუშაობთ სოფელ კირბალში. ამ ხნის განმავლობაში პრეზიდენტ ზურაბიშვილის გარდა ხელისუფლების უმაღლესი პირები აქ არ გვინახავს. სოფელში ჩამოდიან ოპოზიციის და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, რომლებიც სამძიმარს უცხადებენ მოკლულის ოჯახის წევრებს და ამბობენ, რომ აუცილებელია დაისაჯოს ის მკვლელები, რომლის იდენტიფიცირებაც ოჯახის წევრებმა უკვე შეძლეს. ხელისუფლება ამ საკითხზე დუმს, ჯერჯერობით სახელმწიფო უწყების მხრიდან, არც ერთი უწყების მხრიდან არ მოგვისმენია განცხადება. ნამდვილად არიან ოჯახის მიერ დასახელებული ოკუპანტები თამას გინტურის მკვლელები თუ არა. მადლობ გიორგი. გიორგი ახალკაცი საუბრობდა კირბალიდან. დღეს კამერების წინ პირველად გამოჩნდა თამას პაპიტაშვილი, რომელიც ტრაგედიის დროს თამას გინტურთან და ლევან დოთიაშვილთან ერთად იმყოფებოდა. მისი თქმით, მან კირბალის ლომისას სალოცავი რუსი სამხედროების გამოჩენამდე დატოვა და სროლის ხმა მხოლოდ სოფელში დაბრუნებისას გაიგო. მოლა რასაც გეშინიანო და მეუთხარი. მეძო არაქცენა სალოცავი რა თანტროდი. ერთი გეუთხარი. მოუტრიალი და წამოვიდე. აღარაფერი არ დამინახე მის ნერე. არც მიმიხედია უკან, რაღაც მიმიხედამდე. არც მიხედა წამოვიდე სოფელში ჩამოვიდე. რუსულ და ვენახე მე და იგამაჩერებდა. არ მამამ კანდანა წამოყვანდა, ანანო კანდა. დიმიტრი თაკა. არავინ არ დამინახია მე. გასროლის ხმა სოფელში სოფელში გავიგონე. მე სოფელი ავიდა, ხოლმე ვინ ავიდა, ვინარ არ ვიცი. სამი ვიყავით. ორი იგდაჭი და მე წამოვიდე. გასროლის რამდენი ხმა გაიგე? სამი. რო გაიგეთ უკან მიბრუნდით? არა, სოფელში ჩამოვიდე, მე ვინა ვნახე, ვინარ აღარ მახსოვს. აი აღარ მახსოვს. მე მიუტირა ცოტა უკან მიუტირალი და მილიცია რა მე სამსე იყო იქა და რამდენი მეხნის მე მანქანა ჩამოაგორეს. რამდენი გად მოვიდა ისინი, რამდენი არა არ ვიცი და იგი გაიგე მე ჩვენ სასწრაფოვავიდა და წამოიყვანეს ის ვიდეო. ევროკომისიის ისტორიული რეკომენდაცია საქართველოსთვის და ბრიუსელის მოლოდინები. ევროპარლამენტიდან ქართულ ოცნებას ახსენებენ, რომ დადებითი რეკომენდაცია ქართველი ხალხის ევროპული მისწრაფებების აღიარებაა ბრიუსელის მხრიდან და რომ მართლმა პოლიტიკურმა ძალამ საკუთარი ქმედებებით ახლა უნდა დაადასტუროს, რომ ერთგულია ქვეყნის ევროპული გზისა და დემოკრატიული რეფორმებისა. უკვე 15 დეკემბერს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ლიდერები ევროპული საბჭოს ფორმატში შეიკრიბებიან და საბოლოო
პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებენ საქართველოს განაცხადთან დაკავშირებით. Manamde că arsebobs xolot dadebiti recomandatsia da arsebobs konkretuli datkmebi romelze mushaoba kveqanam rat sheizleba male unda daiqos. Nino Sampurashvili gvetqvis ra politikuri ganzxadebebi ketsdeba Evroparlamentshi istoriuli rekomendatsiis gamotsxadebis shemdeg. Da, sakartvelostvis es aris in gadadgmuli nabiji istoriuli momenti, magram akhla mtavaria rom khelisuprebam gaitavisos is rom mas valdebulobebi shesasrulobeli aqs da es rekomendatsiebi sheasrulos. Ganzxadebebi Evroparlamentshi gaaketes Evro deputatebma, mat shoris Sven Mikserma, romelits sakartvelos sakitxze aris momxsenebeli da rodesats Olive Varheim gabartovebis sakitxshi Eurokomisarma tsarudgina sakartvelos Ukrainase da Moldovas shesakheb gadaqvetileba, soret Sven Mikseris mtavari gzavneli iqo sakartvelos khelisuprebis mimart. Man khas gasmit tkva is rom akhla sakartvelos khalkhma da kartvelma sazogadoeba miigo soret es kandidati statusi, tumtsa khelisuprebam kargat unda gaitavis Sisrom recomandatsiebi mas aqs shesasrulobeli da soret man unda gadadgas nabijebi imisatvis rom valdebulebebi sheasrulos. I think it's very important that the Pikrob mnishnelovania rom sakartvelos khelisuplebam gamoitanos tsori dasknebi am rekomendatsiidan da gaatsnobieros rom es aris kartveli khalkhis didi umrorlesobis misrapebebis aghiareba. Aseve aghiareba im samushaosi romelits gastsies svadasva institutebma, mat shoris prezidentma da samokhalako sazogadoebam. Tumtsa es ar aris imis manishnebeli rom mokmedi khelisuplebis qvela kmedeba aghiarebulia, gansakutrebit tu gavitualisinebt zogierti politikosis ashkarad anti-europul ritorikas. Minda moutsodo sakartvelos mtavrobas, rom gaataros qvela saciro reforma da erdguli darches aghebuli valdebulebebisa, gansakutrebit kanonis uzenaesobisa da demokratiis gazlerebis kutkhit. Kerzod mediis tavisuplebis, deoligarkizatsiis martmsajulebis mimartulebit, aseve korruptsiastan bzolis kutkhit da sheusabamos kveqnis sagareo politika eurokavshiris politikas. Kandidatis statusi mkholod pirveli nabijia. Nu nabijebi ki damokidebuli ikneba sakartvelos khelisuplebis ktsevaze. Mamatsma kartvelma khalkhma samokhalako sazogadoebam da opozitsiam daimsakhura kandidati statusi. Mtavrobas ki moutsodebs rom gatsios zalisqveba upro metat iqos orientirebuli Evrokavshirisken da ar mise shesazdebloba imis rom kveqana avtokratebisgan dautsveli gakhados. Gadaqvetilebebi romelis Eurokomisia miigo geopolitikuri signalia agresori Moskovistvis rom momovali rukh zonebs msopliosshi ar aqs da rom es kveqnebi evropul ojaqs ekutnian da isini tavisuplebis moqvare erebi arian. Ეს ისტორიული მომენტია, ჩემთვის კი განსაკუთრებით სასიამოვნო საქართველოს ნაწილია. Მე ვფიქრობ, რომ ამ გამოწვევებით სავსე დროს, როდესაც საფრთხე მოდის სხვადასხვა რეგიონებიდან, ჩვენ გვჭირდება, რომ ეს გეოპოლიტიკური სიგნალი გავუგზავნოთ ძალიან ერთგულ საზოგადოებას, ქართველ ხალხს. მათინება, რომ შეუერთდნენ კოლექტიური დასავლეთის სტრუქტურებს, საოცრად მტკიცეა და ვფიქრობ, ამ გადაწყვეტილებით პირველ რიგში პატივს მივაგებთ სწორედ ქართველ ხალხს. Ასე რომ მივესალმები საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და გარდა ამისა, გარკვეული სირთულეებისა და დაბრკოლებების გათვალისწინებით მივესალმები იმ პირობებს, რომლებიც წაყენებული იქნა. Eurointegrației gzazem sakartvelom erti didi nabiji țin guși namdulat gadedga, magram rogorc europarlamentarebits amboben. Akhla aris mtavari is tu ra gadaqvetilebas miigebs Evrokavshiris tsevri 27 kveqnis kveqana da misi lideri, romlebits 15 dekembers unda sheigribon is Brusselshi da soret mrgvali magidis formatshi unda miigon gadaqvetileba sakartvelostan dakavshirebet mienicheba tu ara kveqanas kandidati statusi. Padlop, Nino Mtavaris eterši Nino Sampurashvili saobrobda. Țin ძალიან ბევრი სამუშაოა დათქმების შესასრულებლად და ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ. Მოლაპარაკებების დაწყება მხოლოდ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში იქნება შესაძლებელი. Განცხადებას ნიკა გვარამია აკეთებს, ვისი აზრითაც ევროპამ საქართველოსა და აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით მიღებული ამ რეკომენდაციებით რეალურად რუსეთი დასაჯა. Ძალიან ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი წინ. Პირველ რიგში უნდა გახსოვდეს, რომ ეს ჯერ სტატუსი არ არის რეკომენდაცია, ხუთი კვირა არის დარჩენილი და მაქსიმალურად უკვე აი ერთი ხელი შეხებაღა დაგვრჩა, რომ ეს რეკომენდაცია ჯოკი არა და უკვე სტატუსი მივიღოთ და მერე შევცვალოთ ხელისუფლება და გავხსნათ მოლაპარაკებების პროცესი და გავწევრიანდეთ. Შევცვალოთ იმიტომ, რომ სხვანაირად არ გამოვა დღეს ევროკავშირმა კრედიტი მოგცა, როგორც ევროპელ ხალხს, ქართველ
ქართველებს და ასევე დაადასტურა საკუთარი ინტერესი, რომ მას აინტერესებს არამხოლოდ ჩვენ გვინდა ევროპაში, არამედ მათაც უნდა საქართველო ევროპაში, მათაც აინტერესებს საქართველო და არამხოლოდ ჩვენ ისინი. ამიტომ ჩვენ ეს მომენტუმი უნდა გამოვიყენოთ, ეს ინტერესი უნდა გამოვიყენოთ და მათაც ყოველთვის უნდა შევახსენოთ, რომ საქართველოც საინტერესოა მათთვის. დღეს ევროპელებმა ამით დასაჯეს რუსეთი და არამხოლოდ ჩვენთვის რეკომენდაციით, არამედ ბოსნია-ჰერცეგოვინასთვის მოლაპარაკებების დაწყების რეკომენდაციით, იმიტომ რომ იქაც ძალიან მძიმე ვითარება იყო, მაგრამ იქაც რუსეთი დაისაჯა, დაისაჯა იქაც მართველი ძალა, რომელიც პრორუსულია და ჩვენთანაც მართველი ძალა, რომელიც პრორუსულია და რომელმაც დღეს ყველაფერი გააკეთა ზეიმის გარდა. განმაცვიფრებელია ბრიუსელში ის რეაქციები, რომელიც თბილისში პრაქტიკულად ხელისუფლების მხრიდან თითქმის არ მოყოლია ამ გადაწყვეტილებას. როგორც ჩანს, ასე განმარტავენ ისინი, როგორ ამბობენ, რაღაც არ გაღიზიანების პოლიტიკას, ამ ზეიმის უფლებაც აღარ გვაქვს, უკვე როცა ევროპაში შევდივართ, არაუშავს. ჩვენ ვართ ევროპელები, ჩვენ ჭირდება დაუცველად ავაშენებთ დემოკრატიას და ჩვენ გავხდებით ევროკავშირის წევრები. ბრიუსელის რეკომენდაცია დადებითია და თუ დეკემბერში ევროკავშირის საქართველოს კანდიდატის სტატუსს მისცემს, ეს კონკრეტული დათქმებით მოხდება. საქართველომ ევროპასთან შესაბამისობაში უნდა მოიყვანოს საკუთარი საგარეო პოლიტიკა. მოახდინოს დეოლიგარქიზაცია, ანტიევროპულ დეზინფორმაციასთან ბრძოლა დაიწყოს, პოლარიზაცია შეამციროს და სამართლიანი არჩევნები ჩაატაროს. როგორ აპირებს ქართული ოცნება ამ ყველაფრის გაკეთებას, ნინო ბალანჩივაძე გვერდდება ამ თემით ახლა ეთერში. ნინო, რას ამბობენ მართველ პარტიაში, მაგალითად რუსეთის წინააღმდეგ მიღებულ ევროპულ რეზოლუციებსა და სანქციებს, თუ შეუერთდება ქართული ოცნება? მიშა, რა ნაბიჯებს გადადგამ საქართველოს ხელისუფლება და შეასრულებს თუ არა იმ ვალდებულებებს, რომელიც მისცა საქართველოს ხელისუფლებამ ევროკომისიას? ახლა ეს არის სწორედ ჩვენი მთავარი კითხვა დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლებთან. ჩვენ ცხადია მათ კითხვა დაუსვით საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით. ისტორიულ მინიმუმზეა საგარეო პოლიტიკა ევროკავშირისა და საქართველოს, 31%-ამდე არის დაყვანილი და ცხადია ეს ყველაფერი გამოწვეული არის მათ შორის იმ გადაწყვეტილებებიდან, რომელსაც იღებს მართველი პარტია ბოლო დროის განმავლობაში. მათ შორის არის რეზოლუციები რუსეთის წინააღმდეგ, რომელზეც მხარდაჭერა ქართული ოცნების მხრიდან არ ქონია ამ რეზოლუციებს. ჩვენ დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს შევახსენეთ მაგალითად ბოლო დროს დაახლოებით ერთი თვის წინ მიღებული რეზოლუცია ევროპულ საბჭოში, სადაც პუტინი დიქტატორად გამოცხადდა, რასაც არ ქონია მათ შორის ქართული ოცნების მხარდაჭერა. მართველ გუნდში გვიმტკიცებენ, რომ ისინი გააგრძელებენ რეფორმებს, იმუშავებენ მათ შორის საგარეო კურსის დაახლოებასთან საგარეო პოლიტიკის დაახლოებასთან დაკავშირებით ევროკავშირთან, თუმცა როცა ჩვენ მას ვუსვამთ კონკრეტულ რეზოლუციებზე კითხვას, ისინი პასუხობენ, რომ სპეკულაციური არის კონკრეტულ რეზოლუციებზე საუბარი და ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ხდება, თუ რამეს არ უჭერს საქართველოს ხელისუფლება მხარს, რაც შეეხება გეგმას საქართველოს მთავრობის მხრიდან, თუ როგორ გააგრძელებენ ისინი ამ რეკომენდაციების შესრულებას, 9 მოთხოვნის და 119 ტექნიკური რეკომენდაციის შესრულებას. ამასთან დაკავშირებით ისინი ვერ საუბრობენ და ვერც ვადების შესახებ ამბობენ, თუ როდის შეძლებენ ამ რეკომენდაციების და დათქმების შესრულებას. რაც შეეხება ოპოზიციას, სრულიად ოპოზიცია თან ხვდება ერთ რამეზე, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდის პოლიტიკური ნება არ არის, რომ უფრო დაუახლოვდეს ურთიერთობები ევროკავშირში და შესაბამისად მოლაპარაკებების ეტაპზე გადავიდეს ჩვენი ქვეყანა. შესაბამისად ოპოზიციის მთავარი მოთხოვნა ახლა მათ შორის ქართველი ხალხის მისამართით არის ის, რომ მათ უკვე დააფიქსირეს პოზიცია და ის, რომ ევროსტრუქტურებში გაწევრიანება არის მთავარი მისწრაფება საქართველოს მოქალაქეების და მთავარი პოზიცია სწორედ მათ უნდა დააფიქსიროთ 2024 წლის არჩევნებში, რომელიც უნდა ჩატარდეს დემოკრატიულად და სადაც საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გააკეთონ არჩევანი რუსეთსა და ევროპას შორის. სტატუსი, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში შეიძლება მხოლოდ ხალხმა დაიმსახუროს, ან მხოლოდ ხელისუფლებამ დაიმსახუროს, ხელისუფლება შევიდეს ევროკავშირში, ხალხი დარჩეს, ან პირიქით, ეს არის ტიპიური რუსული პროპაგანდა. ის ადამიანები, ვინც დღეს იმეორებენ ამ გზავნილებს, პირდაპირ რუსულ პროპაგანდას იმეორებენ. საქართველოს შეუერთდა ყველა იმ ძირითად რეზოლუციას, რომელზეც იყო ევროკავშირის შიგნით კონსენსუსი და ასევე იყო ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა. ოპოზიციის მხრიდან ძახილი იმის თაობაზე, რომ საქართველო ქართული ოცნების პირობებში ევროკავშირის წევრი ქვეყანა ვერ გახდება, ეს არის მტკნარი სიცრუე. არჩევნები ამ ქვეყანაში ტარდება
ძალიან თავისუფალ გარემოში, არჩევნები ამ ქვეყანაში ტარდება ძალიან სამართლიანად, ასე რომ არჩევნები ჩატარდება შვიდ გარემოში, არჩევნების შედეგები გვანახებს, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი მოქალაქეები ევროპულ გზას და ზოგადად ქვეყნის განვითარებას ანდობენ ქართულ ოცნებას. ის რაზეც თქვენ საუბრობდით კონკრეტულ რეზოლუციებთან დაკავშირებით, მე ვთვლი, რომ არის მანიპულაცია და სპეკულაცია ამ შემთხვევაში. კონკრეტულ თარიღებთან დაკავშირებით, ეს იქნება ჩემი მხრიდან სპეკულაცია. ეს ცხრა პირობა, რომელიც დღეს დგას საქართველოს წინაშე ევროკავშირის მხრიდან, ეხება უპირველეს ყოვლისა რუსულ დეზინფორმაციას, რომლის მთავარი პროპაგანდისტი არის თავად რუსული ოცნება ივანიშვილის რეჟიმის სახით, და დეოლიგარქიზაციას, რომელზეც განმარტეს ევროპელებმა, რომ ნიშნავს დებიძინიზაციას საქართველოს კონტექსში. ბუნებრივია, დებიძინიზაცია ბიძინეს პირობებში ვერ მოხდება და არ მოხდება, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება ახალი კოალიციური დასავლური ხელისუფლების პირობებში. ერთადერთი პირობა, რომლის შესრულება მოუწევს ბიძინა ივანიშვილს, ეს არის დემოკრატიული არჩევნების ჩატარება, იმიტომ რომ ამის გარანტი იქნება თავად ევროკავშირი. ეს რეკომენდაციები არ არის რაღაცა ის არის აუსრულებელი და ამოუხსნელი ამოცანები. ეს არის რეალურად ის ნაბიჯები, რომელიც ამ ქვეყანამ უნდა გადადგეს იმისთვის, რომ საქართველო ევროპული სახელმწიფო იყოს. შესაბამისად, ეს ნაბიჯები ასე თუ ისე ყველა ვარიანტში გადასათქმელი იქნება. თქვენ ხო დავინახეთ, რომ ისევ დათქმები, რომლებსაც აყენებენ ჩვენი პარტნიორები, იგივე შინაარსისა, რაც ხო 12 პრიორიტეტში, 12 რეკომენდაციაში. სიმართლე გითხრათ, დიდი იმედი არ მაქვს, რომ სახელმწიფო ამ ნაბიჯებს გადადგამს, მაგრამ ხო მიზანი ეს არის. არავის დამსახურება არ არის გარდა საქართველოს მოქალაქეებისა, ქართველი ხალხისა, ქართველი ხალხისა და ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ისტორიული სწრაფვისა უკან ჩვენ დასავლურ ოჯახში. დღეს ქართულ ოცნებას განსაკუთრებით აღიზიანებს, მათ შორის ჩვენს მიერ დასმული კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. ისინი ღიზიანდებიან და ამბობენ, რომ ქართველი ხალხი და საქართველოს ხელისუფლება ერთმანეთისგან არ უნდა გამოყოთ, ვინაიდან კანდიდატის სტატუსი მიიღო ქვეყანამ და საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ქვეყანას მიეღო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. თუმცა ფაქტი არის ერთი, ევროკომისიას აქვს ძალიან ბევრი დათქმა საქართველოსთან დაკავშირებით. ეს შეეხება შეუსრულებელ რეკომენდაციებს და ასევე ორი ახალი დათქმა, რომელიც ევროკავშირისა და საქართველოს საგარეო კურსების თანხმედას გულისხმობს და ასევე იმ დეზინფორმაციულ კამპანიას, ევროკავშირის საწინააღმდეგო კამპანიას, რასაც აწარმოებს ბოლო დროის განმავლობაში აქტიურად მართველი გუნდი, და ამ ჩამონათვალს დაემატა 119 ტექნიკური მოთხოვნა, რომლის აუცილებელი, რომლის შესრულებაზე პასუხისმგებელი სწორედ საქართველოს ხელისუფლება არის. გადლობ ნინოს, ნინო ბალანჩივაძე იყო. ევროპისკენ მიმავალ გზაზე გადადგმული ნაბიჯი და დადებითი რეკომენდაცია ქართულ ხალხს მიულოცა დავით არახამიამაც. უკრაინის რადას ფრაქცია ხალხის მსახურის ლიდერი აცხადებს, რომ საქართველოს მომავალი ევროკავშირშია, ისევე როგორც უკრაინისა და მოლდოვას მომავალი. ვულოცავს საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე მიღებულ დადებით რეკომენდაციას. ეს ისტორიული შედეგი ქართველი ხალხის ურყევი ნებისა და თავისუფლებისთვის მუდმივი ბრძოლის დამსახურებაა. საქართველოს მომავალი ევროკავშირშია უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად. საქართველო მიიღო დადებითი რეკომენდაცია უკრაინასა და მოლდოვასთან დაკავშირებით. კი ევროკომისიამ რეკომენდაცია გასცა, რომ ამ ქვეყნებთან ევროკავშირი მოლაპარაკებების რეჟიმზე გადავიდეს, რაც კიდევ უფრო წინ გადადგმული ნაბიჯია. უკრაინისა და მოლდოვას პრეზიდენტები სალომე ზურაბიშვილს ესაუბრნენ და მიულოცეს საქართველოს დადებითი რეკომენდაცია. თუმცა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ან აღმასრულებელი ხელისუფლების უმაღლეს პირებს მოლდოვასა და უკრაინისთვის მისალოცი განცხადებებით არ მიუმართავთ. ლიოცნების ცალკეულმა დეპუტატებმა კი უკრაინისთვის მილოცვა მხოლოდ ჟურნალისტების შეკითხვის შემდეგ გადაწყვიტეს. ქართული ოცნება არათუ სხვებს არ ულოცავს წარმატებას, საკუთარ ქვეყანასაც არ ულოცავს, ხო? მე რაც ვნახე, სიხარული მათ სახეზე მე ვერ დავინახე. იყო ფორმალური მილოცვა, მაგრამ არ უხარიათ, მე მგონი და იმდენად მოგოქეს ეს ტროლბოტები. ეხა ტროლბოტები თქოცებს ესხმიან თავს, რომ ეხო LGBT ვლა გავხდეთო ჩვენცო. ანუ ხო ხვდებით რაზეა ლაპარაკი? მთელი 6 თვეის მანძილზე, ბოლო 6 თვეის მანძილზე ყველაფერი გააკეთეს, რომ ქვეყანას არ მიიღო კანდიდატის სტატუსი, ქვეყანამ მიიღო სტატუსი და სახეზე ეწერა ღარიბაშვილს, რომ
Mola pare că pe bizeta pe stați pe ba. Statul s-a sminit ceva, tu, ți-ai rupt sminit ceva. Da, e tina bici, ai bici. Chide o imeu ore. Mola pare că pe bia cam de ari. Hamertma, male, da, sunt o sucraină și o misi cam ar ce bit, da, male, ce am tânăr, ta ce vite, zeuro ca ușe. Mi am ajuns, oficial vrut vulot. Ithete, istinit, auțile vot, mi-e uvot. Prezidenti Parisis მშვიდობის ფორუმზე ისევ მთავრობის ნებართვის გარეშე მიემგზავრება, როგორც მთავარი არქისთვის ხდება ცნობილი სალომე ზურაბაშვილს შესაბამისი ნებართვის ასაღებად ირაკლი ღარიბაშვილისთვის არც კი მიუმართავს. Იგივე ფორუმზე დასასწრებად პარიზში უკვე წავიდა თავად პრემიერ-მინისტრი. ღარიბაშვილიც და ზურაბაშვილიც ამ ღონისძიებაზე სპიკერების ჩამონათვალში არიან. Ქართული ოცნების წარმომადგენლები კი კიდევ ერთხელ პრეზიდენტს კონსტიტუციის დარღვევაში და არა ევროპულ ქმედებებში ადანაშაულებენ. Გავაგრძელებ იმისთვის, რომ ეს დეპოლარიზაცია, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, ეს მიიყვანოთ უფრო მაღალ საფეხურზე. Და მისი ძალიან დიდი იმედი მაქვს. Ხალმიბრძანდებით საფრანგეთში ახლა გავიგეთ და როგორ ფიქრობთ, პრემიერი როგორ შეხვდება თქვა? Ალბათ კარგად, იმედი მაქვს. ერთი თვის წინ იმპიჩმენტს გიცხადებდნენ და ახლა? პრეზიდენტი იქცევა არაევროპულად. Ის არცემს პატივს საქართველოს კონსტიტუციას, ის ვინც იქცევა არა ევროპულად, მასთან ბუნებრივია პრემიერ-მინისტრს არანაირი სურვილი არ აქვს რომ წავიდეს უცხოეთში. Მოდი თქვენ გადაწყვეტავთ, ვინ ჩათვლის რომ დაარღვია ზურაბაშვილმა კონსტიტუცია და არ დაარღვია, იმიტომ რომ თუ პარტნიორი არცემს პატივს მეგობარი ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, ბუნებრივია რომ ეს არის ძალიან უხერხული, მაგრამ ასეთი რამ არ არსებობს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ელჩები თუ მივიდნენ და საქართველოს მიულოცეს ევროინტეგრაციის კანდიდატის სტატუსის მიღებაზე პოზიტიური გადაწყვეტილება, ეს არ ნიშნავს, რომ ისინი არ აღიარებენ, რომ პრეზიდენტმა დაარღვია კონსტიტუცია. Რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მის ვიზიტებს აქამდე არაფერი მოუტანია საწინააღმდეგოს გარდა და ვერც ახლა ვერ მოიტანს, თუ ის არ შეიცვლის პოზიციას. Მისი საქციელები უკვე არა მხოლოდ ანტისახელმწიფოებრივი, არასერიოზული ხდება და თუ ის ასე გააგრძელებს, არა მხოლოდ მის პოლიტიკაში წასვლას ოცინასარ მეტყველებენ, საზოგადოებრივ მოძრაობაშიც კი არავინ მიიღებს. Ასეთ პრეზიდენტს ჩვენ ხმა ევროპას სალომე ზურაბაშვილი ინიციატივით გამოდის საქართველოს რიგითმა მოქალაქეებმა პეტიციით მიმართონ ევროპელ ლიდერებს და მოუწოდონ რომ დეკემბერში ქვეყანას კანდიდატის სტატუსი მიეცეს. თილიდან მოქალაქეები ათონელის რეზიდენციასთან მიდიან საკუთარი პოზიციის დასაფიქსირებლად და პეტიციაზე ხელის მოსაწერად. მიმართვაზე ხელმოწერა ელექტრონულადაც არის შესაძლებელი პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე. პირველმა კი ამ პეტიციას ხელი თავად პრეზიდენტმა ზურაბაშვილმა მოაწერა. Ovidi răsăcirea chiar și sătărat, efectiv prima ucile beliarism, cu elam cartolele mă movidenă, chiar și moațeron, goni vicarcat vervigept, rom aris europistuis aris dili surprizi, rom am deni aris europist momchrebi sa cartoloși, da unda covertuis mud mimat, cu ce băci de tota ertitue. Da, unda va ține tot mult mivat rom am gzit var da argada viuli tam gzida. Plutza iho gamosulebi, axal gaze biz gamosulebi, zalian didi efecti ga aketa europele bze. Dar goni esaris didi cili da amistui esaris rom mivat candidatelus status. Picrobe iho pirveli aris ufo tehnicuri, ნაწილი და რომელიც მოდის ერთვეში არის უფრო პოლიტიკური ნაწილი. Რამდენადაც ვიცი და ცნობილი არის პოლიტიკური ნაწილი მგონი ჩვენ მხრის ხარეს არის და ალბათ გადაწყდება პოზიტიურად. ჩემი და ყველა სათქმელია ქართველის ის რომ ჩვენ
Evropis națiile didihania vart, didihania. Umbrorot este una gaforme bolivă. Da gaforme des, una gaforme des. Recomandarea emisarii strom, sabolot am rusul maot nebam datmas tavis pozicie. Da amitom una gan tavis subtet. Droze. Sanam khalki tlianat arzavida. Da ardarcia. Este sakartvelo am boroti imperiis khelshi. Acum de unde șefsul lui Gavit, Cen? Cauhdari Gavit. Ai Ucraina, da, Moldova sau Vasavit, Ehla, Ucraina sau Barigunda, Opiliko, Cacevriane baze. Da, era status de, candidati status. Helișe ușala, umokme dobit. Cartul ma oțneba, șegnebuli umokme dobit, nu cuetextevi, Ehla, Elas, Esmis. Volodymyr Zelenskym, prezident Zurabishvilitan saobrisas, Mihail Saakashvilis sakitkhins daaqena. Amis shesakheb Ukrainis prezidentma Twitteris gverdze datsera. Zelenskys tkmit, man miulotsa kartvel khalks Eurokomisiis dadebiti rekomendatsia da analogiuri miulotsa kartveli kollegisganats miigo. Zelenskym aseve madloba gadaukhada Zurabishvilis Maltis mshvidobis forumze tsarmomadgenlis gagzamistvis. Ჩვენი საუბრისას პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა მიულოცა უკრაინელებს, მე კი მეგობარ ქართველ ხალხს მიულოცა ევროკომისიის მიერ უკრაინის და საქართველოს ძალისხმევის დადებითი შეფასება. Მე მადლობა გადავუხადე საქართველოს მალტაში მშვიდობის ფორმულის ბოლო შეხვედრაზე წარმომადგენლის გაგზავნისთვის. Ასევე დავაყენე უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილისთვის შესაბამისი სამედიცინო დახმარების გაწევის საკითხი. Მოუწოდებ სალომე ზურაბიშვილს დეკემბერს პოლიტპატიმრების გარეშე შევხვდეთ და სტატუსს კიდევ უფრო მეტად დავეხმაროთ მიხეილ სააკაშვილის და ლაზარეს შეწყალებით. Ამის შესახებ მთავარი არხის დამფუძნებელი გადაცემა ღამის მთავართან ბრიუსელიდან ჩართვისას ისაუბრა. ნიკა გვარამია ამბობს, რომ პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანების შეწყალება ქვეყანას ევროინტეგრაციის გზაზე მნიშვნელოვნად დაეხმარება. Salam Zurabishvilis acția mea mnahe, dar m-am smulțat doar de când vezi politpatim rebis care se șeuhtet, da status kide uprometat sau ehmarot, i-l aduc și guris pot Mihail Saakashvilis, da Lazare Grigoriadis, a se ve, da se spada damien, a spus că ceileva am guarit ipis, a se tkuat, a paseba mieces. Ელოს ლიდერები ამერიკის შეერთებულ შტატებში ოფიციალურ ვიზიტს და შეხვედრებს განაგრძობენ. მამუკა ხაზარაძე და გრიგოლ ქეგელია კონგრესმენ კეროლ მილერს შეხვდნენ და მოახლოებულ არჩევნებზე, მზარდ რუსულ გავლენებზე, ქართული ოცნების რუსულ მეთოდებზე, კორუფციასა და იმაზე ისაუბრეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ უფრო ინტენსიურად უნდა იყოს ჩართული საქართველოში დემოკრატიის მხარდაჭერაში. მთავარი კითხვა, რაც კონგრესმენისგან ლელოს წარმომადგენლებმა მოისმინეს, იყო ის, თუ რამდენად არის მზად ქართული ოცნება ხელისუფლების მშვიდობიანად გადასაბარებლად. Რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას რესპუბლიკელ კონგრესმენთან, ქალბატონ მილერთან, იყო ძალიან შთამბეჭდავი, მინდა გითხრათ. იგი ძალიან კარგად იცნობს საქართველოს, ნამყოფია საქართველოში სულ რაღაც ორი წლის წინ და ძალიან მწუხარებით აღნიშნა ის უკუსლა, რაც ქართულმა ოცნებამ თავისი მართველობის დროს ბოლო წლების განმავლობაში შექმნა, ანუ სულა უკუსლა რუსეთისკენ. ეს არის მთავარი კითხვა, სხვათა შორის, რომელიც სხვადასხვა ოფისებში მოვისმინეთ, არის თუ არა მზად ქართული ოცნება მშვიდობიანად ხელისუფლების გადასაბარებლად. შეხვედრაზე განვიხილეთ ბევრი ძირითადი ძირეული საკვანძო საკითხი. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, განვიხილეთ აშშ საქართველოს ორმხრივი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება. ჩვენ ხაზი გავუსვით იმას, რომ ეს ხელშეკრულება უნდა არსებობდეს, რომ დრო არ იცდის. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ჰქონდეს ასეთი ტიპის ხელშეკრულება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რადგანაც ეს თითოეული ქართველის ეკონომიკურ კეთილდღეობაზე პირდაპირ აისახება და ქართულ ბიზნესს მისცემს საშუალებას, რომ ერთით მეტ ძალიან მნიშვნელოვან ბაზართან ქონდეს ღიადა თავისუფალი წვდომა. მონაჯის სიაში მყოფი ქართველი ბიზნესმენის კომპანია უკრაინამ დაასანქცირა. ვახტანგ კარიჭაშვილს, რომელიც ბოლო კვირის მონათა სიაში მოხვდა უჩა მამაცაშვილის ბიზნეს პარტნიორს, ოცნების მსხვილ შემომწირველს, უკრაინამ დღეს სანქციები დაუწესა. უკრაინა მას და მის სანქცირებულ რუსულ კომპანიებს ამხელს რუსულ კომპანიებთან კავშირში. ვახტანგ კარიჭაშვილის კომპანია ბოლერო და კომპანია ღვინის წარმოებითაა დაკავებული. განცხადებაში აღნიშნულია, რომ კარიჭაშვილი არის მინიმუმ 14 ქართული კომპანიის დამფუძნებელი და ბიძნა ივანე შულის ბიძაშვილის უჩა მამაცაშვილის ბიზნეს პარტნიორი. უკრაინული მხარე ამბობს, რომ ამ კომპანიების შემოსავლის მნიშვნელოვანი ნაწილი წარმოიქმნება სწორედ პროდუქციის რუსულ ბაზარზე გაყიდვით.
Lilo Molis teritoriaze mohtari mkvlelobis sakmeze or pirs braldebats aredgina. Mat shoris ert pirs sheqvetili mkvlelobistvis da meores mkvlelobashi dakhmarebistvis. Rats ekheba mkvlelobis mtsdelobashi braldebuls, mas brali sheqvetit gansakhmvlelobistvis da umzinda. Shemtkhova ki 3 agustos mohta utsqebis sagamozvebo utsqebis tsnobit, sazghvar garet mqopma braldebulma, romelits egret tsodebuli kriminaluri avtoritetebis sakhelit Lilo Molis bazrobase movaqreebs tanxas zalavda, ert-erti movaqris mkhridan არის მიღების გამო მისი მკვლელობა შეუკვეთა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ საზღვარგარეთ მყოფმა ბრალდებულმა, რომელიც ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტების სახელით ლილო მოლის ბაზრობაზე მოვაჭრეებს თანხას ძალავდა, ერთ-ერთი მოვაჭრის მხრიდან უარის მიღების გამო მისი მკვლელობა შეუკვეთა. ბრალდებულმა საქართველოში მყოფი მეგობრის დახმარებით მკვლელობის ჩადენისათვის წინასწარ შერჩეულ პირს ცეცხლსასროლი იარაღი და თანხა გადასცა. ბრალდება შეკვეთით განზრახ მკვლელობის და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების ფაქტზე წარედგინა. ბრალდებულებისათვის წარდგენილი ბრალდება სასჯელის სახით და ზომა 16-დან 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავარი პირდაპირ ეთერში უკვე 6 საათზე დაბრუნდება. დროებით.